მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. Დღეს ჩვენ განვიხილავთ საქართველოში და ჩვენს რეგიონში მიმდინარე პროცესებს. დავიწყებთ ჩვენი ქვეყნიდან. Ჩვენ სტუმრად ვყავს, ანუ ერთ წამყვანები ერთად ვიქნებით უფრო სწორედ აქ სტუმარ მასპინძელი ნაკლებად ესეთი განსაზღვრება. Ბატონო, ახო ვახტანგ მაისაია და დავიწყოთ იმ უცნაური ძალიან ასე ვთქვათ ძალიან ანგაჟირებული მოდი ასე ვთქვათ კამპანიით, რომელიც მიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ხელისუფლება თითქოს ანტირუსულ უბრალოდ პრორუსულ პოლიტიკას აწარმოებს და ამის არგუმენტად მოყავთ ანაკლიის პორტი, ერთი ანაკლიის პორტის მშენებლობის გაჩერება და შემდეგ სხვა მთელი რიგი არგუმენტები. ახლა გაჟღერდა ბატონი ვაშაყმაძე აჟღერებს, ხო? ვაშაყმაძემ გააჟღერა თურმე ანაკლიის პროექტი არ ყოფილა ეკონომიკური პროექტი, თუმცა ეს არა, ეს სხვა ემან გააჟღერა. Ну, გააჟღერდა ესეთი მოსაზრება, რომელიც მუსირებდა აქამდე, რომ ანაკლიის პროექტი თურმე არ ყოფილა ეკონომიკური პროექტი, არამედ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საზღვაო ბაზის ამის უკანა დგას ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს უნდა აქ გააკეთოს სამხედრო საზღვაო ბაზა. ახლა თავისთავად ის, რომ ამ ხელა პორტი გააკეთდეს და უშოთ და გააკეთდეს ეს საიდუმლოდ ან გადაკეთდეს მე სამხედრო საზღვაო ბაზა ამერიკის შეერთებულ შტატებში. როდესაც არსებობს მონტრეს კონვენცია, როდესაც არსებობს ნუ შავი ზღვის აუში ესე თქვა სამხედრო ძალთა განლაგებაზე გარკვეული შეთანხმებები და ასე შემდეგ. Da, ის რომ ესკეთებოდა საიდუმლოდ თავისთავად ასეთი ტიპის შეთქმულების თეორიის მე ცხადია ვერ წარმომიდგენია უბრალოდ ესეთი რამ არ ხდება. მოგეხსენებათ რომ 4 კილომეტრზე რუსეთს მიერ კონტროლირებადი ჩვენი ტერიტორია. Მაგრამ მეორე მხრივ სახეზე გვაქვს ტენდენციის შექმნის მცდელობა იმ აზრის დასამკვიდრებლად, რომ საქართველოს ხელისუფლება ატარებს ანტიდასავლურ კურს და ამისთვის იყენებს სხვადასხვა საშუალებებს. ახლა თვითონ ანაკლიის პორტი, ახლა რატო გაჟღერდა ეს მე, რატომ მე მგონია ჩემი ას აქვე გამოთქვა, რომ თვითონ ეს ანაკლიის პორტი იყო ავანტიურა. ჩვენ ამას დავარქვით ზიგფრიდის სამარხი, იმაში რომ ფილიპ ბენგმა რომ ვითომ ზიგფრიდის სამარხი აღმოაჩინა და სინამდვილეში ეს იყო წმინდა წყლის აფიორა, რომ მოედანათ ფული მათ, ვისაც ეს მსხვერპლს მოედანა, ბელჯიუკს მოედანა ფული. და ვინაიდანაც ამ აფიორის პროცესში მოხდა მთელი რიგი საინტერესო მოვლენები და გამოიკვეთა, ესე იგი, ცალკეულ ჩინოვნიკთა უმაღლეს სანადოების პირთა პასუხისგებლობის საკითხიც, მათ შორის იმიტომ სახელმწიფო სახსრებზე დახარჯული და არა ერთი და ორი ათეული მილიონი, მათ შორის ეკოლოგიური მდგომარეობა არის გაუარესებული და სხვათა შორის იმაზე ვარ მე განსაკუთრებით გაბრაზებული, რომ ამას ვსაუბრობდით, რომ შეგრჩება აუცილებლად, ესე იგი, ეკოლოგია გადაზიანებული და მრავალ მილიონიანი ზარალი. Da, plus, amas da emata, ești strom, apire pe sarcele și etana, sacatul ustina, au de miliarde de dolari smut humit. Da, mi dau șase mătuși. Ai, este ti, iscam o icoi, tehla. Și să vă zic, memgonielu, es, s-a zogat de ubriu, azris, sina, și se igi, agat, agat, ihui, aris, auprines, ihui, rom, titko, se igi, ეს საქართველოს ისინი აპირებდნენ ანაკლის კონსორციუმი იყო ამერიკული, ესე იგი, საგარეო პოლიტიკური დაზვერვის ამოცანებს ასრულებდა დასავლეთ ამერიკის, კერძოდ. და საქართველოს პრორუსულმა მთავრობამ, ესე იგი, ხელი შეუშალა რუსული ინტერესების განხორციელების, ესე იგი, მოტივით. და აი ამ გმირულში ეს იყო რაღაც ბრძოლა და ამით ცდილობენ დაფარონ სინამდვილეში აი ეს დანაშაული, რაც მოხდა. Კერძოდ, ესე იგი, ის, რომ პატოცემული ხაზარაძის გამო მოხდა ასეთი, მათ შორის ხაზარაძის და კონსორციუმის გამო მოხდა ასეთი ხარჯვა იმეების, რესურსების. Შეიძლება ეს იყოს, შეიძლება კი ეს არის. Და პლუს კლასიკური, ესე იგი,
დუალები დატვირთვის სქემა მესამე ქვეყნების, ვინაიდან ახლა დაუშვათ შეიძლება წინასწარ ჰქონდა ჩადებული იურიდიული სქემა და შესაბამისი ლობირება გარკვეულ ინსტანციებში, აქვთ გაკეთებული უკვე იმისთვის, რომ საქართველოს დუალებში ჩაახჩონ, როგორც არა, როგორც თავის დროზე ფილიპინებს გაუკეთეს, მალაიზიას და ასე შემდეგ, ეს ხო აპრობირებული პრაქტიკა. ბატონო, მე უფრო პირველ მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწესრიგეთ მიესალმა ჩვენ ტელემაყურებელს, თქვენამ სწორი მიმართულება წაიყვანეთ, მაგრამ მე გავაკეთებთ რამდენიმე ნიშნულ აქცენტზე ყურადღებას. Ну, ჯერ ისე თქვა, რომ ეს ბატონ გიორგი ვაშაკონს აღუთქვამს, ბატონ გიორგი ვაშაკვაძემ ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში, რომელიც მიდოდა ერთ-ერთ პრო-ნაციონალური მოძრაობის, ასე ვქოთ, პროპაგანდისტულ თუ სააგიტაციო სატელევიზიო პარკზე, რომელიც უკან დგას საკმაოდ საეჭო პირო-საეჭო წარმოადგენს ყოფი პიროვნება დამფინანსებელი, კეზერაშვილი, რომელიც თვითონ არის, ასე ვქოთ, საკმაოდ დიდი კორუფციული, საერთო კორუფციულ სქემებში ხელმძღვანელი და უკვე ისრაელის პროკურატურა აპირებს უკვე შესაბამისად უკვე შესაბამისი ასე ვქოთ ვერდიქტის გამოუტანოს ყოველ შემთხვევაში და გამოძევა დაწყებულია, იარაღის ბიზნესში იყო ჩართული და ეს იარაღის ბიზნეს სქემები სად მიდიოდა ეგ და მერაბიშვილი, ეს სხვა ცალკე საუბრის თემაა, ხო? Da, ეს ფული როგორ თეთრდება და უშავ ტელევიზიების სახით, ეს ცალკე საუბრის თემაა. ეს ერთი. Მაგრამ ეს ამაში არა საქმე, უბრალოდ აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ეს იყო, რომელსაც გააკეთა ეს რუსეთის ზუსტად ამერიკულ სამხრეთ ბაზის იმაზე, ბატონი დავით ქობალია, რომელიც გამოდიოდა ილიონ ტელევიზიაში, რომელმაც ფაქტიურად მეორე მიმართულებით გაჭრა, ასე ვქოთ, აი რადიკალურად, ასე ვქოთ, საპირისპირო მიმართულებით გაჭრა, იმიტომ რომ ბატონი ვაშაკმაძე ავითარებდა პირიქით, ასე ვქოთ, რომ ესე იგი ეს ამერიკული ინტერესების საწინააღმდეგოდ ხორციელდება ღონისძიება, მერე გამახვილა ყურადღება, რომ ეჭვიშკა შეიძლება დადგეს სამხრეთ კავკასიური გასადენის, ასე ვქოთ, თემაც და თეთრი ნაკადის თემაც, რომელიც პრინციპში ითვალისწინებდა ფოთიდან უკრაინის მიმართულებით გასადენის გაყვანას და გაზის მიწოდებას უკრაინის პროვინციის მერე ევროპის მიმართულებით. პრინციპში კიდე არის კიდე ახალი მომენტი, ბუასი, რომ ბუაგი, რომელიც ბუარი თუ რაღაცა ქვია, ეს ბუარის პროექტი, რომელიც ითვალისწინებს სავარაუდოდ, ესე ვქოთ, პირდაპირ დაუშვათ საქართველოს სანაპიროებიდან რუმინეთის მიმართულებით, დაუშვათ სავარაუდო გასადენის გაყვანას, როგორც ეს მოხდა, დაუშვათ ლურჯი ნაკადის მიხედვით, რუსთან გაიყვანა, ასე ვქოთ, მიწისქვეშა გასადენი თურქეთის მიმართულებით და სამხრეთ ნაკადის, ხო, მეორე, ასე ვქოთ, კიდე ბატონი ეს რა ქვია პროექტი და ამაზე იყო საუბარი, რომ ესე გეოპარლამენტს გამოყოფილი აქვს თვალსაჩინო დაახლოებით, არ ვიცი, იყო დასახელებული თვალსაჩინო, იყო დასახელებული ისე 300 მილიონ ევრო თუ რაღაცაო და ეს გაყენულიაო და საქართველოს ხელისუფლება ამას ვერ იყენებსო თუ გაჩერებულია ეს პროექტიო თუ რაღაც ამდაგვარი იყო ეს კუთხით იყო საუბარი. მაგრამ აქ რა არის საქმე? ნახეთ, აქ მე მივაქცე ყურადღებას, რომ აქ გამოქვედა ორი გეოპოლიტიკური, მე ვიტყოდი, ლობისტური ჯგუფი. ერთი არის, რა თქმა უნდა, ნამდვილად პრორუსული და მეორე პროამერიკული. ახლა ჩვენ უნდა შევგუოთ, რომ საქართველო გახდა ეგვარი უკვე, მე ვიტყოდი, ასე ვქოთ, ესეთი კორიდორი, ასე ვქოთ, დიდი სახელმწიფოების ბრძოლისა. აქ უკვე შემოდის უკვე სამივე, ჩვენ ამბობთ, თქვით, რომ ეს არის სოფლიო წესრიგი, ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ახლა მე ყოველგვარი იმის გარეშე, ემოციების ვილაპარაკო და ახლა რაც უნდა ის დაგობრობა, ჩვენ ასე წელს ჩვენ უცხო ობიექტურად ლაპარაკობს, ეს ობიექტური სიმართლე, ეს არის ტრიპოლარული სოფლიო წესრიგი, ანუ სადაც ძირითადად არის ამერიკა, რუსეთი და ჩინეთი. აქედან ბუნებრივია, სავარაუდოდ რუსეთსა და ჩინეთს იკვეთება გარკვეული ალიანსი, თუმცა აქაც არის საკმაოდ სერიოზული წინააღმდეგობები და ბუნებრივია, ასეც არ არის საქმე, მაგალითად ისინი გამოდიან თან მოკავშირეებად. ეს არის კლასიკური ტრიპოლარული ტიპის, ასე ვქოთ, ბრძოლა დიდი სახელმწიფოების, არაზე სახელმწიფო, დიდი სახელმწიფო, რომ ზე სახელმწიფო, დიდი სახელმწიფო, არის დიდი განსხვავება, ეს მინდა რომ აბსოლუტურად მინდა დავაფიქსირო ეს მომენტი. როცა მე ვიწყებ ხოლმე ჩემ ლექციებს, ჩემ სტუდენტებს, ამას ვაფიქსირებ ხოლმე, დიდი განსხვავება ზე და დიდ სახელმწიფოებს შორის, იმიტომ რომ ზე სახელმწიფოებს შორის ჰქონდათ ბრძოლა, წარმოადგენს მათგან ინტერესი ყველა პლანეტის თითოეულ წერტილში, ეს ერთი, მათგან არის მძლავრი იდეოლოგიური ბაზა, მძლავრი ეკონომიკური სამხედრო ძლიერების, ასე ვქოთ, მე ვიტყოდი საშუალებები და ისინი ბუნებრივია ამის ყველა ინტერესი გააჩნიათ ყველა მიმართულებით. ხო, დიდ სახელმწიფოებს ეს მომენტი არ გააჩნიათ, მათი ცოტა შეზღუდული პოტენციალი აქვს, მაგრამ მათ გააჩნიათ გარკვეული წილად, მე ვიტყოდი, შეზღუდული ტიპის რეგიონებს, სადაც ისინი კვლებით იცავენ თავის ეროვნულ ინტერესებს. აი მაგალითად ტრამპის მიერ გამოცხადებული საგარეო პოლიტიკაში ახალი მიდგომა შერჩევითი ჩარევისისა კიდევაც იმას ადასტურებს, რომ ამერიკა ზე სახელმწიფოდან დავიდა უკვე დიდი სახელმწიფოების, ასე ვქოთ, დონის ასე სტატუს კვოს მფლობელი, მაგრამ სოფლიოში ერთ-ერთი მძლავრი გავლენის ცენტრის სტატუსი გააჩნია, ასევეა რუსეთი, ასევეა ჩინეთი, ხო? ეს გასაგებია, მაგრამ საინტერესო მომენტია, რომ საქართველოსთან კავკასიის მიმართულებით
მინდა გითხრათ, სამივე აი ამ დიდ სახელმწიფოს გააჩნია აბსოლუტურად განსხვავებული ინტერესები და ისინი მათ შეიძლება გამართონ მართაც დიდი ბრძოლა ერთმანეთს აწინააღმდეგოს. ესეც საინტერესო ფაქტია და ეს მინდა ხაზე გავუსვა. Ახლა ამ ეტაპზე უკვე ისო ერთმანეთს რუსეთი და ამერიკა უპირისპირდებიან და უშათ კავკასია საქართველოსში ეს უკვე შემდგარი ფაქტია და აი ესეთი საინფორმაციო მეუწოდი ჩაგდებები და საინფორმაციო ომის ელემენტები და უშათ იგივე რომ აი რომელიც ამბობს ბატონი დავითი რომ ეს თუნდაც აქ ამერიკული სამხედრო ბაზა მზადდება ნუ ეს გასაგებია რომელი მართულება გასაგებია ხო ბატონი ვაშაღმა ტაბლიაშვილის ისაა ეს არის რა თქმა უნდა ძმა წინა კასკული პროამერიკული ტიპის ასე ვთქვათ ეს ჯგუფები რომლებიც როგორც თან კიდე საერთო მომენტი რომ ამიცე შეიძლება მე არავის არავის იმიდა რამე დავაბრალო მაგრამ ნუ გონორული ეჭვის საფუძველზე მაინც ვთქვათ რომ რა და საეჭვო დაემთხვა ეს ორი სატელევიზიო მეუწოდი ნუ ერთი იყო სოციალურ ქსელში მეორე დაუშვათ ანუ ნაციონალურ არქივის დონეზე მაგრამ საეჭვო დაემთხვა დოსა სივრცეში იმიტომ რომ ბატონ ქობალიასინ ინტერვიუ გავიდა სულ რამდენიმე ერთი ორი დღის უკან და გუშინვე გავიდა სწორედ ეს გადაცემა რომელიცაც საუბარია ტრანსკასპიური ეს თქვა პროექტის თვითონ და ასე თქვა ხელშეშლაში და ყველა საინტერესო რა არის თქვით რომ აქ უკვე ესეთი მომენტი იკვეთება რომ ორივე ესე თქვა მე ვიტყოდი გავლენის ასე თქვა მე ვიტყოდი და როგორც ამას გავლენის ცენტრები ხო ამერიკული და რუსული გავლენის ცენტრები ცენტრებს ესე იგი მეკარეთ არჩეული ყავთ საქართველოს გავლენის ხელშეშლა თავა თავობ, ანუ ისინი სულტყამენ, ასე ვთქვათ, კარებში და ესენიც კიდე უტყამენ, მე ვიტყოდი 11-იან ჯარიმას მაუნჩერმა ჩაიძის, ასე ვთქვათ, საკმაოდ როგორც ჩვენ ისეთ კლასიკური დარტყმის სტილის ფარგლებში, ხო? აი დაახლოებით ესეთივე სიტუაცია, ანუ გამოიკვეთა ორი, ასე ვთქვათ, აშკარა ვექტორი. ხა მესამე ვექტორი, ჩინური ვექტორი თუ გამოიკვეთება, თუმცა ჩინური ვექტორი საკმაოდ ძლიერ დასახტანი აქვს პოლიტიკურ ესტაბლიშმენტში, ესეც უნდა აღვნიშნოთ. და ესეც გასაკვირი არაფერი არ არის, იმიტომ რომ სწორედ ანაკლიის კონსორციუმის, ასე ვქოთ, იმაში იბრძოდა ამ პროექტზე ჩინური China Power-ი, რომლის წლიური, ასე ვქოთ, შემოსავალი შეადგენს დაახლოებით ამას მე ვიცი 80 მილიარდ დოლარს და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ თვითონ თუნდაც კონტის ჯგუფი და ხაზარადის ჯგუფი ასე ვქოთ და ჯაფარიე ჯგუფი ეთხოვდა სულ რაღაც მილიარდ დოლარის იმას უნდა მოეხდინათ აკუმულირება და შესაბამისად საწყის კაპიტანი ყოფილიყო შესაბამისად ჩათვალეთ რომ ფაქტიურად China Powers შეულოდ ფაქტიურად ესე იგი აქ აეშენება სამი ანალოგიური მე ვიტყოდი ასეთი ანალოგიური პორტი ხო და ნუ გასაგებია რომ სწორედ China Power-ის ჩაჭრა მოხდა სწორედ ამერიკული სახელმწიფო დეპარტამენტის სახელმწიფო პოლისმეიკერების უშუალო ზეწოლის მეშვეობით მაშინ იყო ბატონი კვირიკაშვილი და კომსიშვილი და მე მინდა გითხრათ რომ ესე იგი აი ანუ ეს ესე ვქოთ ის დრამაგონებს ამათი ისა ტანდემი აი ჯაფარიძე ხაზარაძე და ეს შემადგენლობა ძალიან მაგერებს ამერიკული კლასიკოსის ოგენრის ძალიან გენიალური ასე ვქოთ რომანი ძალიან იუმორისტული რომანი ეს არის ტრესტი რომელიც გასკდა აი ზედმიწევნით შეიძლება ტრესტი რომელიც გასკდა ორი ავანტიურისტი რომელიც ესე ვქოთ შეეწყობა თუარს და იუტა შტატის ასე ვქოთ მიმდებარე ტერიტორიებზე და ისინი გადიან თან ამერიკაში და ახორციელებენ ანუ ფაქტობრივად იგივე ოსტა ბენდერის ან ამერიკული ვარიანტი ამერიკული ვარიანტი აბსოლუტურად ალბათ ისიც შვენიერი ესე ვქოთ რომანი იყო, სხვა ეს რომანია და თვითონაც ასე ვთქვათ, აი კარგი. ხო, შვენიერი ის არის, რა ქვია, ზუსტად აი დღევანდელი მომენტი ეს ერთ-ერთი გამოხატავს სამომენტს, ხო? მაგრამ ბუნებრივია, აი ოგენისაც თავის ნაწარმოებში ძალიან კარათა გამახვილებული, რომ იქ არის კარათ შექმნილო, აი ეს ორი და უშოთ იგი ვანტურის ისა ემთხოვდა მაშინ პოლიტიკური ესტაბლიშმენტის ინტერესებს, ნახეთ? ანუ ერთი მომენტია, რომ როცა მიდიან და უშოთ სარეზერვო ფედერალურ ბანკში მიდიან და ისინი ხეხოტებიან, აი ეგეთ ფულიო და ფული ესაკენტო ხო აი ეს მომენტი ეს ავანტურას თავრობრავს დაბავს ავანტურას ხო აი მორა ადამიანს ხო ესეც საინტერესო ფაქტია ხო პასადი ხო ნუ დაახლოებით შეიძლება თქვათ რომ ეს ეგვარი მომენტი კარგად ჩდება აი ამ პასა აი მიმართულებით იმიტომ რომ თუ ხა მე არ მიყურს ახლა ელემენტალურად რომ ხა ჯესეთიც თქვათ პიდაპირ თავის საქმელი რა ხა კვირიკაშვილი და კუნსიშვილის თავრობა იყო მაგრამ კორუმპირებული მათ მეგონი 800 მილიონ ლარის გაფლანგვას ედავებია 740 740 უკაც თავად ედავებიან და ისინი გაჩუმებულები არიან და როგორც იწვიან დაგუბებული აქვს წყალი ასე ვთქვათ როგორც პირში წყალი როგორც თევზები და იმიტომაც არის რომ კუნსიშვილი არც კუნსიშვილი არც კვირიკაშვილი ვერ გადას პოლიტიკაში შემოსვლას ეს ხო ფაქტია შესაბამისად იმიტომ როგორც ჩანს არსებობს სერიოზული კომპრომატები თავად პროკურატურაში და როგორც ჩანს დღევანდელი მართველი პოლიტიკური ძალა ქართულებს ამას იყენებს საკმაოდ ოსტატურად და ამით და მაგრამ როდის დაიწყო ამ პროექტის ისა რა ქვია რა განვითარება როდესაც კუნსიშვილისა და იგივე თუნდაც კვირიკაშვილის ხო მე არავის
are costuri care se vor de braț. Mă gândi, tutunul e apixire, mă gândi, are gașgare bune și e sormă 10 milioane, laris tanha, gata în gulde. Tutunul are asistul să mă arțac mie. Are, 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 Magrama, îți trebuie să câte nuanțe, mă rog, eu nu cred că e mai ușor, că eu am avut arăți să am făcut o bază de șenoloba, să ce roda, e sucă rusului, să gare politicul, mai știți de bai, dialogat, am politicul, mai știți de bai, am zis că aș gare bai, actul, să am făcut o bază de gangant, să unde dat, să șer nechidam, teliam de bia, ta chilita, nu poți să-ți faci, zogi ce ne-ar gebeli eu. Aș care da muștaru, uri vectorii, uri da operi să catăuți teritoriul. E tot, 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 îmi s-a spus că cu ea carbuki, așa cum Elza s-a spus, dacă nu te arde, situația este cu ea ramnaris. Aia este, s-a întâmplat, practic, la Tlevandeli, anul am, 8 octombrie, s-a parat doar ce ne vin. Es are suprameta, tu geopoliticul, ați luat horțel de bătut, ești cu canașii, nu tu ar ceau de ghive, ar demis revoluții, s-a eriu, s-a camoște, s-a mers, s-a gărat politicul în generii. Mă gândeam, mașii ruse, din America, gamodin, s-a făcut un mocau și reedat. Ai reușit să poți vedea cum s-a curdias Tom Hobas, nu? Păi sunt mașinile ierțin, spre exemplu, George Bush, Ufrosis, America, ei, asta e gul partneri, mă cau și rebi, mi-e gubre, e să-l apară cu damat, cu activat. Cați, e scos, vedea cum s-a curdias. Gadați, uite. S-a făcut, gadați, trebuie să-mi și obi, da, am fes, că e ugor sau ușor, America le-a dat, am fes, au ușor. Panama și Daima și Daus, dar se vulie. Bună, ca mea Panama și Daima, vei vedea și eu, dar e bine, bună, nu rie gasta, vreau să vorbesc, spune brevia, cum te dai în porus. Torehos și Daus. Torehos, cum am zis, vreau să dai în porus, mă rog, tehnologie, zic, sau bari, ho, bro, e zgan curțit, de cum spune, Rusia, Bida, America și dacă vedem, vreau să ne sapem și unica de trei. Ho, ho, sinam dule și miză ziru, PST, român, sinam dule și cu americului proiecte. Iată, cum da, ce vreau să curdiam, mă scolam, blocau, da, Eți am văzut șase tavaze alternative variante. Asta s-a interesat, s-a interesat Rami cu Muhtarul. Cine am dulește ca vin țariciș? Ima tuis, într-o zalem de uri Ram Muhtar am uțut din Robiscam. Cine am dulește DST-s proiecte? Americelu, americului proiecte cu mat dacă ere să e tot. Este restul și cu ese mi-do control și în ar ciune vinat po să apjota simțeze în prima. Dar asta le gușe era căvăză. Dar cum am? Dar asta e magazin. Una virtuală era că să. Dar tot economica zice să e tot. Absolut, ese cu clienat americ. George Bush is un proces, mami se cansa de baro. Argabedot, Saukashiri, Ardashaloto, რომელიც მან კიევში გააკეთა და მე მოსკოვში იგივე განუცხადა ის შეკრებილ და უშ მაშინდელი 15 ასე ვთქვათ საბჭოთა რესპუბლიკის ლიდერებს მათ შორის ზვიად გამსახურდიასაც ხო ეს პირდაპირი განცხადება იყო ასეთი ქვედების ბატონო ამიტომ დსთ-ში არ შესულა ავტომატურად ნიშნავდა თვითონ დსთ-ის აქტანტების ანუ ამ შემთხვევაში რუსეთი იყო წამყვანი და ამერიკელების შეთანხმების კი რა თქმა უნდა იმპლემენტაციას ამიტომ თბილისის მოვლენები Sored, amis, tragicul, mă ne vedea, imit, ichidea, rugă, mă de ce în dres, sored, amis, e de gheia. E băton, mă ram, ce ne-a făcut, mă ram, ce ne-a făcut, mă ram, tu, ori, și am tu, și eu, asta, mă uit, odi, alegul, tanul, șonoba, am legat cu debat, am și Putin, spiritul, e martoloba, da, am și în Americis, ce ori, bușim, sosis, să se cuat, martoloba, Ipo, s-a legat patron, tot, am dat o mână, mașini, sini, Ipo, da, e fene buli, s-a iat un tris, Taliban, Al-Qaeda, ține ambecta, სოფლიო ტერორისტული ორგანიზაციების წინააღმდეგ და როგორც ალ-კაიდა, აგრეთვე ტერაქტებს დაუშვათ ამერიკაში, ასე აგრეთვე და მოსკოვში, ხო? ნორდოსის ტერაქტი, როგორც იგივე ბესლანის მიერ მოგვიანებით ამ შემდეგ, ბუნებრივი ალ-კაიდას მიერ დაფინანსებული და ასე ვთქვათ, ხელშეწყობილი იყო და ბუნებრივი ალ-კაიდა ამერიკის და რუსეთის ყოველ გაუძლებელ წერა და მათ შორის გააკეთეს ერთიან სტრატეგიული ალიანსი, ხოდა შორის თუ ამერიკელებმა შეიყვანეს ავღანეთში Da, a fost 80.000 de șenere, 200.000 de șenere, 200.000 de șenere. Și deci, în momentul în care se poate, s-a negociat situația, bi s-a făcut, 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 s Uahluisi, se cuat, Hanan Mirzoli, da, este acet him, Uahuares, acum avut un pivot, Matuis, adres situația radicală, gaz, fobul situației. Trebuie să spun că America, dar Rusia, da, da, un zenebre, trebuie, dar bună brivie, Matiu, da, prin smireva, cartul, politicul, aspareze, este celeba, e pozalian,
ძალიან ცუდი მოვლენების მომტანი. აი, აქვე გამეჩა ჩავერთვები. ესე იგი, იგივე ტიპის მოვლენები, იგივე ტიპის დაპირისპირებები იწვევს ყოველთვის ომებს, ანუ პროცესების გადასვლას შეიარაღებულ კონფლიქტში. აი, სირია ამის კლასიკური მაგალითია. ახლა იქ იყო დაკავშირება, ხამას აღარ შევეხები, სინ როგორ და რა იყო დაკავშირებული იყო, სწორედ ნავთობსადენის გაყვანის გასადენის გაყვანის საფრთხესთან, ასე ვთქვათ, იმ ძალებისთვის, რომელიც ეს იყო მიუღებელი და დაიწყო ცნობილი, ეს ყატარი იყო ჩართული, მოგეხსენებათ როგორ იყო და აფინანსებდა ის ამ თავის პროქსებს და დაიწყო პროქსიომი სირიაში, რომელიც დღეს ჩართულია ნახევრ მთელი მსოფლიო მგონი. და საქართველო ახლა, და რო განვიხილოთ საქართველო, ხო დაახლოებით ჩვენ ვართ იგივე, ესე ვთქვათ, ვითარებაში იმ ხრივ, რომ საქართველოზე გადის ნავთობსადენები, გასადენები და მიდის საგრენზე მაგისტრალური სადენები. დიახ, და ამავე დროს, ესე იგი, მიდის ამ ინფრასტრუქტურის დრამატულ გაზდაზე ლაპარაკი. დრამატულში გულისხმობ, რომ გაიჯაზოს ორჯერ და სამჯერ და ასე შემდეგ, ეს გამტარუნარიანობა ჩვენი სატრანზიტო კორიდორის და რუსეთისთვის და ეს ეგრეთ წოდებული ჩრდილოური ენერგეტიკული ალიანსისთვისა, ხო, ეს ხადია შეიძლება გახდეს გახდეს უდიდესი გაღიზიანების მიზეზი, რაც გამოიხატება შემდეგ. თქვენი თეზისის დასამტკიცებლად მე მინდა მოვიყვანო საინტერესო ფაქტი, გუშინ გაჟღერა ეს ფაქტი, რომლის მიხედვითაც ამერიკის კონგრესში შეტანილია კონკრეტული კანონპროექტი, რომელიც იქნება როგორ დანამატი იმ თავდაცვის აქტის პროექტისა, რომლის მიხედვითაც, ესე იგი, ამერიკა აპირებს გაუზადოს უკრაინას სამხედრო დახმარება, $250 მილიონ-დან $300 მილიონ-მდე გამოყოს, მაგრამ ეს არ არის კიდე მთავარი. მთავარი ის არის, რომ ამ კანონპროექტის მიხედვით ამერიკა უნდა, ასე ვქო, დანიშნოს უკრაინის სპეციალურ წარმომადგენელი, აი ურდოკერ რომელიყო, რომელიც მე ტრამპმა გააგდო, როგორც იტყვიან და იქ შეიძლება ნეოკორებთან დაპირისპირება მოახდინა, მაგრამ აქვე დაწერილია, რომ ტრამპმა უნდა დანიშნოს უკრაინაში სპეციალურ წარმომადგენელი, რომელსაც სხვადასხვა დაევალება არა მარტო უკრაინის მიმართულების მუშაობა, არამედ ნახეთ, დაევალება მთლიანი შავი ზღვისპირა ქვეყნებთან ურთიერთობების განვითარება. ანუ ის მარტო არ იქნება უკრაინასთან დამაკავშირებელი და უშუალოდ სპეც წარმომადგენელი, ხო? რომელიც ის პირველად სპეც წარმომადგენლის ეს ინსტრუმენტი გამოიყენა ბილ ფლინტონმა 1989 წელს, როცა დანიშნა კავკასიის რეგიონში სპეციალურ წარმომადგენელი, თორსა მაშინ სტარი იყო თორსები, სხვაც ეს ფუნქციას ასრულებდა და ეხლაც ფაქტიურად როგორც ჩანს ტრამპა გადაწყვეტა, რომ ასე ვთქვათ, დანიშნოს სპეციალურ წარმომადგენელი, მაგრამ არა მარტო უკრაინის, არამედ საერთოდ საქართველოს მიმართულებით. თუ ეს ველაპარაკო შავი ზღვის მიმართულებით, ხო, ეხლა თუ ვიტყვით, რომ ბულგარეთს და რუმინეთს არ ჭირდება ეხლა სპეციალური წარმომადგენლობა და ნაწილო თურქეთსაც, თუ თურქეთს ალბათ უფრო ჭირდება, ვიდრე ამ ორ ქვეყანას, იმიტომ რომ პირდაპირი, ასე ვთქვათ, აქვს პირდაპირი ურთიერთობა ვაშინგტონთან, ნატოს და ორმხრივი ურთიერთობების დონეზე და მარტო შეება ორი სახელმწიფო, საქართველო და უკრაინა, რომლებიც გეჯრობით არიან ევროატლანტიკური, ასე ვთქვათ, გავლენების სფეროში, ასე ვთქვათ, ვილაპარაკოთ. აქედან საუბარია, როგორც ჩანს, აქ ეს ფუნქცია იქნება, რომ საქართველოსაც შეეხება ამ წარმოადგენის ფუნქციები და კიდე მესამე. ამ კანონპროექტის მიხედვით იქნება სპეციალური სამუშაო ჯგუფი და ამ სამუშაო ჯგუფში ამერიკელები რთავენ ევროპულ სტრატეგიულ მეგობრებს, მოკავშირეებს, რათა ნახეთ, აი ბატონო სოსო, მათ მოახდინონ, ასე ვქოთ, სწორედ ჩრდილოეთ სამხრეთის კორიდორის გაჭრა. და სხვადასხვა აი საინტერესო მომენტია, რომ აი იყოს ნახსენები, რომ ატლანტიკური საბჭოს ენერგოსათხოვის ფორუმზე დაიბეჭდა ორი საინტერესო სტატია. ერთი სტატია იყო, რომელსაც ხო აი გიორგი ვაშაკვაძე მას და კიდე ეს ვქოთ, მე თუ ბრაზიამაც ერთობლივი სტატია, კიდე მესამე იყო, ხო, ეს ვქოთ, ახლა აღარ მახსოვს, მაგრამ ეს ორი ადამიანი დაწერე, სადაც ამბობდნენ, რომ ასე ვქოთ, არის რეალური საფრთხე, რომ სამხრეთის კასპიური, ასე ვქოთ, გასადენის შეეხმას რეალურ საფრთხეს, ანუ მათ მიაბეს ერთგვარი კონსორციუმის, ანუ ანაკლიისა და ფრონტერისა და ეს მესამე შეიძლება საფრთხეში დადგეს და მიმართვა იყო, რომ გუშველეთ და ამიტომაც იყო, რომ თქვათ, იმ ტელევიზიამ, როგორც ჩანს, სააგიტაციო, ასე ვთქვათ, იმ ჩართულობით სატრაფო წესით გაუშვა ეს მეტყოდი გადაცემა ბატონ იაკი ტაბლიაშვილის ეს კომისიობით, ახლა მე აქ არაფერი ცუც ვერაფერს ვახედავ, ყველას თავისი მიზნები და ყველას ამოცანები აქვს, ზოგი იქნება დაუშვათ პროგრესული თუ პროამერიკული, ამ შემთხვევაში მათი სკოტის არ დაქვია, ამიტომ არის, რომ სიტყვის თავისი პლურალიზმი უნდა იყოს, მე ვიტყოდი, ჩვენებთან გამომდინარე უნდა იყოს აბსოლუტურად იდენტური ჩემს არით, თქვა თქონა ეს უკვე აგადავა საქართველოს ეროვნულ ინტერესების წინააღმდეგ. წინააღმდეგ არ იქნება მართული, მაგრამ პლურალიზმი დავიცვათ, ესე ვქო, ბალანსირება, იმიტომაც იყო ერთი და მეორე უკვე სტრატეგიული კომუნიკაციების იმითაც უპირისპირდებიან, რუსულს აქვს თავიანთი სტრატეგიური კომუნიკაციები, ამერიკელებს თავიანთი აქვს და მოკლედ წინ
Auzi, dar mi-aș face interesul să cât o stauroviștă de cu comunicație, dar cine are niște balanțe bune, dar ian, sori, mi-am arțule bă, își niște arți, auzi, dar ai mai să asta de esențial. Dar asta de da oriunde când dar cu obiecte de ceva. Magram ai avut aici rup ca argat gauri gote se egeriu, ma argat ca igus ma pule bel ma frustrat. Es azi rășie es acme anu es zâle bi es zâle bi. Ertman es pacte urat upiri spir de bine cu teritoriul zei. Im gora da cam de uchte buda. Iserom nu a cam de la dedichnis ganul baș uchte buda. Iserom pactul ce ma cau beli არ ყავდათ მათ. Ანუ და შესაბამისად არც ერთ მხარეს შეიძლება არაწყობდეს და არაწყობს ის რომ საქართველოს ხელისუფლება რაღაცნაირად ცდილობს დააბალანსოს ეს გავლენები რომ ქვეყანა არ დაინგრეს. მარტივად ვთქვათ ამ ორი მონსტრის ესე ვთქვათ ორი დავარქვათ ამას პირობითა და მონსტრების შეჯახების. ორი თუ მესამე არ გამოჩნდა? ხო, ამ მონსტრების შეჯახები. Ნუ კიდე იქ რეგიონალურ მოთამაშეებს ვწვალიან თურქები და ესეც კიდე. რეგიონალურად გავშალოთ ეს თემას. ხო, კი ბატონო და აქედან გამომდინარე ორივე მათგანი საინფორმაციო ჯერჯერობით არტილერიით ბომბავს საქართველოს ხელისუფლებას. აი ეს Faptul ის რო ჩვენ ახლა რო აქებთ და ვადიდებთ თავის დროზე იმ ინიციატივას რო გავიდა ნავთობსადენები ჩვენთან მინდა გითხრათ რომ ამით ჩვენ სამად დავიშალეთ უკვე ესე იგი და კიდე შეიძლება სირიის ფედი გავიზიაროთ თუ ჩვენ თავიქნებით ძალიან ჩვენად იმიტომ რომ და ამისგან დავუშვათ პირდაპირ მოგება ჩვენ ნამდვილად ძალიან მიზერული გვაქვს ნამდვილად და ის რასაც გვაძლევენ სხვათაშორის ისეთ ცნობისთვის, ამასაც ეს უნდა იცოდეს მაყურებელმა და მსმენელმა, ჩვენ არავისი ვალი არ უნდა ქონდეს ესეთ. ის რაც ჩვენ ვალი გვაქვს, ის ჩვენ გვეკუთვნოდა იმაში, რომ ვასრულებთ უზარმაზარ გეოპოლიტიკურ ფუნქციას იგივე დასავლეთისთვის. უზარმაზარ ფუნქციას 10 მაგდენი უნდა ქონდეს, ის 17 მილიარდი რო ვალათ რო გვაძლევენ. Ati magdani și emosavlat unda miguego, ati pirobita, beuri. N-am duilat asi, esa, da, esa, istorie, neocolonialism, arsi. Romsi n-am duilat și rați gecut, nisi imas, valat gazele, venda, camone, venda, șemi. Da, tau zahoran, nisi de rați se zonri, dar ușe, șemi. Nu, mai rați, dar te jori ca ruu, are politi pati mare. Da, კონგრესმენების განცხადებებზე, ესე იგი, ვიშალოთ ნერვები და თან ამავე დროს, აი კიდე რო ავიღოთ, მას არ შეიძლება ადამიანი არ ახსნოს. საქართველოს შეიარაღებული ძალები, ჩვენი ბიუჯეტიდან დაფინანსებული შეიარაღებული, იმ მათი კი არა. Ხო, არიან ყველაზე დიდი კონტრიბუტორები იმაში, რა, არა ნატოს წევრ ქვეყნებში, ხო? Ამბობ ესე კი. ხო, ახლა ვიან გარეშოთ ეს მაგათი ის 4000 და 5000 ადამიანი 20 წლის მანძილზე ერთი რა დაუჯდებოდა იგივე შეერთებული შტატებს, მაგრამ თავისი ოფიცრები და თავისი ჯარისკაცები რო ყოფილიყვნენ. თუმცა გეთი ნიუანსია, ნახეთ რომ გეოპოლიტიკური სული ტრანსფორმაცია ხდება დიდი, ნახეთ? ტრამპმა ფაქტიურად ამერიკა გადააქცია უკვე მეუტყოდი ეგოცენტრიზულ სახელმწიფოდ. კი ბატონო. უკვე ამერიკას უკვე აღარ გააჩნია გლობალური ტიპის ინტერესები. ნახეთ, გამოყავს უკვე თვარსები დაახლოებით დეკემბერში უკვე მთლიანად გამოიყვეს ამერიკელები თავიანთ კონტინგენტს და ნატოს კონტინგენტს ავღანეთიდან. კი ბატონო. უკვე როგორც ჩანს ასე ვთქვათ, საინტერესოა ერთი ამბავი ტექილო გერმანიიდან გამოყავთ 18000-იანი კონტინგენტი, სხვადასხვა სადა და პოლონეთში გაყავთ და არა, ნულას უკაცრავთ. ეს იყო ადრე. ტრამპა უცებ შეცვალა თანამდებობა და ის კონტინგენტი ამერიკაში აბრუნებს სხვადასხვა. და ნაწილ კონტინგენტს უბრალოდ უშვებენ შავი ზღვის პირათის მიმართულებით. აი სად როგორ გაურკვეველია, მაგრამ პოლონეთი ფაქტიურად როგორც ბოლო სპორტ ინფორმაციებია, შეიძლება ამერიკულ კონტინგენტს გარეშე დარჩეს. ანუ თლიანად ტრამპი გამოყავს 12000 სამხედრო მოსამსახურე გერმანიიდან. Da, სავარაუდოდ, ასევე, რაც ყოველ გერმანიიდან გადა, სხვათ, ამერიკის ევროპული სარდლობა, სტრატეგიული სარდლობა გადადის სტუტგარტიდან ბრიუსელში. Ანუ კიდევ უფრო დასავლეთ მიმართულებით. Ესეც საინტერესოა. Ანუ და იქ ხდება შემაძლებელი სული, მე ვიტყოდი, თანხების შემცირებები და ამავდროულად. ამერიკელები ასევე ამცირებენ და უშუალოდ იგი ნაზი ყო ეგეთი
PIP-ის კონსორციუმი, საკმაოდ ძლიერი, მსლავრი, მე ვიტყოდი, საინფორმაციო გეოპოლიტიკური და გეოსტრატეგიული ინტერესების მატარებელი, ანალიტიკური სიმპათიების გაერთიანება და ქსანგავის რომელიც მიმართული იყო და უცებ ესეთი რუსული და ძალების შეკავებისთვის, იქაც კი ამცირებს დაფინანსებას. Ანუ ფაქტურად რა გამოდის? Ფაქტობრივად ამერიკა ტოვებს ყველა ევრაზიას საერთოდ და მაგრდება საკუთარ ციტადელში და იქ ნაპირებს დაუშვებს ტრევის შეჩერებას. Და მეორე ერთი ტრამპის ადმინისტრაციის უფრო მნიშვნელოვანია ჩინეს შეკავება, ვიდრე რუსული და რუსეთის შეკავება. Თუ საჭიროა ტრამპი რუსეთს გამოეხმაროს საერთო ენას, ჩინეთი წინააღმდეგ. ესეც საინტერესო ფაქტია. აი დატვიტა იმან, რა ქვია, პომპეომ სხვათაშორის, რომელიც ძალიან აქტიურია ტვიტერში, ისევე როგორც ტრამპი. ხო და აი ამ ორი დღის წინ ისეთი ძალიან მკვეთრი განცხადება იყო ჩინეთთან ფაქტურად. ჩვენ რუსეთზე ჩვენებს მაგალითად გონიათ რომ რუსეთთან ცენტრალური დაპირისპირება არ არის ასე, რუსეთთან დაპირისპირება არსებობს, მაგრამ ცენტრალური დაპირისპირება მიმდინარეობს ჩინესა და სხვადასხვა თუ მეაქცია ბატონო სოსო ერთი ნიუანსი რა ი კონგრესმენებს რომელიც იმართებს ტრამპს უფრო პომპეოს და თქვენს რომ მოითხოვე შეხვედრა და თქვენს რომ ვიძე მანეშურა რუსი ოლიგარქი და რომესა ნახე რა დაფიქსირეს რომ მას აქვს კავშირები არაპიდაბიც ტრევს აკეთებ ხო კავშირები ირანთანო ჩინეთთან და მესამეო დაფიქსირო რუსეთი კი ბატონო ანუ აი ტრამპის საგარეო პოლიტიკა დღევანდელ ასე ვთქვათ დაუკრავს პოამერიკული ეს კონე ერთყოდი ლობისტებს საქართველოსში ასე ვთქვათ დაუკრავს თავის სახელ დაუკრავს მე მგონი რა ახლა არ გულა რა თქმა უნდა არიან კიდე გაჩვენო ევროპული იმიტომ რომ არის ამერიკული ლობისტები აგი დაუშვათ ევროპული დაუშვათ ლობისტები და მცირე მაგრამ მაინც არსება არიან პრორუსული ლობისტები არ ვიცი თურქული ლობისტების მონებრივი არიან შეიძლება რა თქმა უნდა არიან მათ კონსპირირებული ძალიან მცირე უნდა მაგრამ მაინც არა ძირითადად არ უფრო არის ამერიკული რუსული და ну а вот чинური ლობისტური ჯგუფებიც არის რომელიც ჯერჯერობით არიან ჩილში და როგორც ჩინეთი გამოაცხადებს რეალურ უკვე პრეტენზიას და ალბათ სავარაუდოდ ამ ესეთი აზრიმშება მე ესეთი ასე გამძიმშება და აი ვთები თავსები არ ვიცი მაგრამ დიდი ალბათობა რომ ეს ანაკლის კონსორციუმი შეიძლება ჩინურ კომპანიას გადაეცეს სამართავად ამასაც მე არ გამორიცხავ იმიტომ რომ რატომ ჩინური კორპორაციის ჩართვა ანაკლიაში არის პირდაპირ ინვესტიციები ნამდვილი ინვესტიციები პირდაპირ ასე ვქოთ მე ვიტყოდი პირდაპირ საგარეო ინვესტიციები არის იგივე თუნდაც რეალური ასე ვქოთ დახმარების წარმოჩენა და არა ის რომელიც მითოლოგიური რომელიც დაუშვათ იყო დაფიქსირებული დაუშვათ კონტისა და ამ ჯგუფების მიერ ეს არის გამასხვავებელი ნიშანი და როგორც ჩანს ესეთი მომენტია რომ ასე ვქოთ ჩინელები როგორც იტყვიან მომავალ ქათმის ვაგურად პირდაპირ თავაზობენ ნამდვილ კვერცხს როგორც ყველგან შემამისად და ახლა გინდა არჩიეთ გინდა დღევანდელი ის ყოთ იყოს დაპურებული გინდა მომავალში ხო ამიტომ ეს არჩევანი ამ ჩინელები ძალიან პრაგმატიკოსები ძალიან რეალ პოლიტიკის ისა ამერიკელებისგან გადაიღეს ძალიან კარგად აიწვია რეალ პოლიტიკა ხა მე ელემენტარულად ჩინეთში ვიყავი თითქმის 4 თვე ვარ ჩინეთში ასე ვქოთ საერთაშორისო სინოლოგთა ასოციაციის წევრი და უკვე სინოლოგი ვარ ასე ვქოთ ამ ბექგრაუნდის აკადემიურ ბექგრაუნდს მე მიმართულები და ამიტომ მე ჩინეთის პოლიტიკა ძალიან კარგად ასე ვქოთ მე შევისწავლე და არ ვიცი უბრალოდ მათი რეალური ასე ვქოთ მიდგომები რა არის. ამიტომ ჩინელები ძალიან კარგად იციან როგორ მოელაპარაკონ და როგორ მოახდინონ და პარტნიორებს გარკვეულწილად დადებითი კარგი ზემოქმედება და იციან მათი მოთხოვნები და გარკვეულწილად ითვალისწინებენ აუშენ მეორე მხარის მოთხოვნებს და ინტერესებსაც და არა ის როგორც ქვეყნა ნეოკოლონიალური რუსები და ამერიკელებთან განსხვავებით უნები დაუშვათ საკუთარ ინტერესების მიღმა შეიძლება ვერ ხედავდნენ ვერაფერს სამ ჩინელებმა იციან ეს დაბალანსებული და კონფუციანიზმის ასე ვქოთ ბატონო პოლიტიკის საგარეო პოლიტიკაში კონფუციანიზმის ასე ვქოთ ელემენტები შემოტანა მორალისა და ეთიკის ემათ იციან ასე აღიაროთ და აქედან გამომდინარე ბუნებრივია რომ აი ეს კიდევ ეს მესამე ძალა თუ გამოჩნდა ყველა ვარიანტი გამოჩნდება მე ასე ეჭვემპარება იქ უკვე ალბათ ჩაერთო უკვე ეს მესამე ლობისტური ჯგუფის გამოვა არენაზე ხო და აი მაგრამ ჯერჯერობით აქ უკვე ორი ასე ვქოთ ამერიკული და რუსული ასე ვქოთ მე ვიტყოდი პროპაგანდისტული გავლენის ჯგუფები საქართველოში უკვე აშკარად გამოვიდნენ და აშკარად უკვე მათ შორის მიდის უკვე ციომის ცხელი საინფორმაციო რომელია ხო ასე ვქოთ იმაში უკვე ჩვენს იმაში აქვია ველზე ეს უკვე შემდგარი ფაქტია ამიტომაც ეს რომ დღევანდელი მთავრობა და დღევანდელი მართველი პოლიტიკური ძალა როგორცაც აი ამ საფრთხეს რეალურად აღიქვამს და ცდილობს რომ რაღაცნაირად ძალთა ბალანსი შეინარჩუნოს ეს საფრთხე ლოგიკური ნორმალურია იმიტომ რომ წინა შემთხვევაში ჩვენ ალიბანიზაციის პროცესის ეს არ აქვია ჩვენ მქონდა ამაზე წინა ამაზე საუბარი არა მხოლოდ დაუშვათ იგივე ცხელი ან ჰიბრიდული ომის ლიბანიზაციის სცენარი ჩვენ არ აღვწდება
მითუმეტეს რომ ჩვენ ვიმყოფებით კავკასიის სამხრეთ კავკასია ვართ. ნამდვილად. ჩრდილო კავკასია გვესაზღვრება. А ჩვენ ხედავთ აზერბაიჯანის სომხეთის ესე კონფლიქტს რომელიც მიმდინარეობს ისე ცნობისთვის იქ უპრეცედენტო მასშტაბის სამხედრო წვრთნები ნახიჭევანში გუშინ უკვე F-16 უკვე ჩაფრინდა ბაქოში დიახ უკვე და დაიწყო უკვე სამხედრო საზღვაო საჰაერო წვრთნები დაიწყო გამალებული სამხედრო წვრთნები დაიწყება 3 აგვისტოს უკვე ზეგ დაიწყება და გასტანს დაახლოებით 10-11 აგვისტომდე. Ну, фактически теле, ну, узармазари машტაბი. Ти. Да, ახლა ეს უკვე აჩვენებს რუსეთმა დაიწყო სხვადასხვა ის, რა ქვია, უკვე სამხრეთნები სომხეთში დაიწყო ცნები სხვადასხვა ოკუპირება აფხაზეთის ცხინვალის რეგიონში. კავკასი 2020-ში სხვა პირველად მოხდება რომ რუსეთის თავისუფლებელ მოკავშირეებს დაუძახებს, ანუ ოდეკაბას ეგეთი განხორციელდება ეს ცნები, ეს ნახაზი გაუსვა, ესეც საინტერესო ფაქტია. Ანუ ეს არის თემა მარტო დაუშვათ იგივე სამხრივი ტიპისაც სამსადეგი ოპერატიულ-სტრატეგიული წვრთნები მათ შორის სამეთაურო დონეზე და იგივე თემა ტაქტიკურ და ოპერატიულ-ტაქტიკურ დონეებზე რომელსაც გაუძახ სტრატეგიული მართულებით აქ უკვე რუსეთის სტრატეგიული მოკავშირეები ჩართულია ესეც საინტერესო მომენტია ოდეკაბეს რეალური წვრთნები ზომისთვის ძადება სომხეთმა ფაქტიურად უკვე ნაწილობრივ მობილიზაცია გამოაცხადა იმიტომ რომ გაწეული არის დაახლოებით 2-3000 თვალსაჩინო რეზერვისტი, 150-180 ოფიცერი და 200 უნიტარ ოფიცერი, ასე ვქოთ. ასეთი იმ გადაწყვეტილება მიიღო აზერბაიჯანის მთავრობამაც, ანუ იმათაც გაიწვიეს უკვე ვქოთ რეზერვისტები. და აქედან გამომდინარე უკვე შემოსაც უკვე არის საინტერესო მომენტი რომ რუსეთი და თურქეთი უკვე ერთმანეთს მეტად უკვე მუსკულების ენით, სამხრეთ მუსკულებზე ლაპარაკებიან და უკვე დაიწყო სამხრეთ მუქარების ენა, მაგრამ აქ ერთი ნიუანსია ბატონო აქ შეიძლება თუ შეხოთ ერთმა მეორე მიმართულებით შეიძლება შეხოთ. მე არა გამორიცხული რომ რუსეთი და თურქეთი შეთანხმებულად ახორციელებენ ქმედებას და სპეციალურად აკეთებენ ხელოვნური ტიპის მეტყოდი შეერაღების რბოლას, ანუ უსაფრთხოების რეგიონ დილემის იმას ქმნია, რატო? იმიტომ რომ აზერბაიჯანი სომხეთი უგურმე ასე ვთქვათ მოიყვანონ ჭკუაზე. ესეც არ არის გამორიცხული ასეთ ვარიანტში. და არა გამორიცხული რომ ერდოღანისა და პუტინის ასე ვთქვათ მეტყოდი ქოზი ასე ვთქვათ ესეთი არა პირდაპირ ლობისტური ტიპის ხმედებები როგორც ჩანს, ანუ არა ფარული დიპლომატიის ელემენტებს ხედავთ, როგორც ჩანს, ისინი პირიქით ცდილობენ რომ აზერბაიჯანი აგურა შეაკავონ და ასევე სომხეთი რომ შეაკავონ რუსეთმა რომ მათ პირდაპირ კონფლიქტში არ ჩაერიონ. შეიძლება ესეთაც წარმოაჩინოთ სამხრეთ დიპლომატიის შეიძლება ყველა სამხრეთ დიპლომატიის მომენტი, მაგრამ თავრომეტე რომ ისინი შეთანხმდნენ და კავკასიაში როგორც ჩანს გავლენის სფეროები ან გადაინაწილეს ან რაღაც ახალი გადანაწილების სფერო მიმდინარეობს. Dacă საინტერესო რომ ეს თურქეთ რუსეთის მეტყოდი ინტერესთა თამაში შეიძლება მართული იყოს სწორედ ამერიკელების წინააღმდეგაც. ესეც არაა გამორიცხული მონებრივია. ესეთ ვარიანტი, თუმცა მეორე ვარიანტი შეიძლება ვიარაუდოთ რომ დაუშვათ სიტყვაზე უკვე იწყება ამერიკისა და თურქეთის რუსეთის დაპირისპირება დაუშვათ ენერგო ინტერესების აცილების კონფლიქტი. აი სამხრეთის და ჩრდილოეთის ის. აი აბსოლუტურად მართალი ხარ, იმიტომ რომ რუსეთს კარგად ესმის რომ ელემენტარულად თურქეთი არის მისი მთავარი კონკურენტი მოწინააღმდეგე. სხვადასხვა საინტერესო მომენტიც არის, რომ თურქეთმა დაიწყო უკვე ალჟირიდან უკვე თხევადი გაზის, ასე ვქოთ, თხევადი გაზის ათვისება, ანუ უკვე მინდის თურქეთს ახალ გაზის მომენტსაც, ამცირებს რუსული გაზის მოხმარების ტემპების შემცირებას, ესეც კაი მომენტია. თურქეთი ელოდება ახლა ტანამისა და ტაპის აი ამ მეტყოდი გასადენების ამოქმედებას, იმიტომ რომ 20 მილიარდი კუმეტრი გაზის ხელშეკრულება მისის მნიშვნელოვანი ის არაფია რუსეთის გავლის გვერდისავლით და როგორც ჩანს აქ შეიძლება იყოს ასევე მეტყოდი თამაში წმინდა ენერგო გეოპოლიტიკური თამაშები კავკასიის რეგიონში ისე როგორც დაუშვათ სიტყვაზე ვთქვათ უკვე მოხდა დაპირისპირება თურქეთსა და რუსეთს შორის დაუშვათ ლიბიაში შესაძლოა ამერიკელები ცდილობენ რომ მათ უკვე მიხვდნენ რომ დაუშვათ უნდათ რომ ჩაშალონ ავროსესა და თურქეთის სტრატეგიული პარტნიორობა და ლიბიაში ამერიკელებმა დაუჭირეს ხარ თურქებს ამერიკელებმა დაუჭირეს ხარ მაეს ფაიეს სარაჯის მთავრობას, საინტერესო მომენტია და ახლა როგორი იქნება შემდგომი ისინი გავცადა ეს ინფორმაცია რომ თურქეთი აპირებს თითქოს ეს 400 ტიპის ოპერატიულ სტრატეგიული კომპლექსების ოპერაციულ სტრატეგიულ კომპლექსების გადაცემას ამერიკელებსაც F-35 დაუშვათ სტრატეგიული ბომბარდირების ლიცენზიით ხო თქვა მე მგონი მე ეს ეს უკვე ეს იგივე ეს უკვე კაზუსბელია. კაზუსბელი იქნება, მაგრამ ეს მე მგონი ფეიკ ნიუსია და მე მგონი არ ამგონია რომ ეს ყველა ერდოღანი ამ ნაბიჯზე წავიდეს.
Mulțumesc, Sara, nu arăți cis, anu îi supugați le vizați. Alem zime, zime partidă, alem zime reacția, cuelgan. Cuelgan, câte așa cuvinte da. Eș, minimitul este tăticul acela, ba care doar ma turki. Mobilizare. Amam ce le bise, izbuli moi go. Și le ba gat poți dat. Magre bise, acum sau le tista, magre bise, să cauș te musulmanului, să cauș să ducă două bise. Acela simpatie bise, că nu varam, ce le ba, să te gătunezi, amam ce le dan ciudici de gii. Băutanos mas. Da, când e ca unde are, da, mi-a zis Putin, ta na mas, ta pili spire pe Erdogan, mai da mai zis Arogus. Asta era, mă gram, eu rog, cred că ideea e că America le-a se gori să interesează Tamașia. Tu da ușa de Libia și America se dau somă, mă rog, tine, scăpăm în rui, ta pili spire pe tu că se dau ușa cioris. Ai ramdeat America le-a da ușa ce este, în Caucasia și Iuga, că nu e da să interesează. Ai mi-a zis Americului, pro-Americului, lobbyistă, vis gacti, ureba, cuentan. Sacatoloș. Este sănătos momentul. Acum că Eugorcian sistemul cutebilor, Turcia tii de Rusia tii, eu zic regiunul hegemone bi, e guarat, Craven, Carcoțel, Caușirevs, cheile bășe care anda gai nații vom Caucasia, dar și la mami sunt elemente alot. Principiul și este cheile bă Americii sate anda gătătski, cu semn martuli, Carcoțel, dar am tot Americii le bine Eugorcian, sunt gai, anu is Libiuri varianti gai thamoșu sacatoloș. Ai așa rău tcuat, ufru gasa gebiru, osuluiți să ai da birispire ba interese, vezi ce nu îl obară că te înam, vedeți ce vreau. America pactiul, America samhedru politicul tualsaz resit. Țar mutgen regiun și anu samhedru tualsaz resit araris. Na araris, ai sacatoloș, as Caucasis regiun și Americului samhedru zliere ba arsa dar araris da arts. Vezi ce e dreba, is da ușoat regionalul mutamașe, vezi Iranis, vezi Turcetis, da mi tu medes, vezi Rusetis samhedru zliere ba. Scoșe să vă amisă, da Americii le bisecla. Și eu le bieși, noi Americului samhedru zliere ba, sa tara se voda, Americii le mai dai, ca soret, rbirit zare, se elemente vizgamu ca nebaru, ai. Tundas armul actinon, Turcia da Rusetis interese bis tank vedra, dar pe ei, sunt acolo, ide cu gag maon. Pe ogorcea, s-a ca totuși igives țidoben, cu pile zale elemente, este elemente ori, este tank vedra, are că nu-i ce uli, tank zale droși, zale sa aici o dai în coas, pola peri, anu ai sa informațiu ceac deba, rusul este ceva, informațiune zbros, ho, e sa nu ceac deba, zale sa aici o dai în coas, gata să ne vedem, e sa Chiar dacă sora Turcia da Rusetis da ușa pida pe niște arturi, băs Caucasie de Gironși, anul Turcia bismi er, samcrot ne bism da găge cum tătcele băs Azerbaijanși, Rusia bismi er, tătcele băs somcă ci da, ci lui Caucasie ași, ta cu gămuș te ocupi America le bism, fie anul America le bism, marto ara da ușa de Gironș, mîn da, să cătuloși, scot, am de temut că doșa te va, cine tora acea deba. A care este rolul cea sovisine, libiis, modelis, care nu lucrează pe remesa catoloși. Ai es momentul ar da ușa. Rusia este dat, turcătis, Nu, dar așa, asta mă îngoni, gata, mă iucana, s-a întrebat, mă îngoni, dar am omele gundi, s-a întrebat, gata, mă iucana, mă care, da, cu are dama, uite, da, dinamul tkiriza, pakos tamaș, pakos nemșe, dinamul tkiriza, tamașie, da, cabelia, da, se cot, gata, mă iucana, și iucana, e smecare, da, dinamul tkiriza, e fit, nu se gheda. Da, surava, alții uci, am mecare, mă ori burti gaușo, da, ori te fi gata, pakos nemșe, s-a gheda. Da, e greve, alții uci, mere, se gabelia și mă iucana, sta, gane, scare, și matalia, am anarușola. Urteți ceva aveți, care ați mai văzut niere varianti, da, cu toate amitot. Să câte os tauroba, ikneva, în centrul de ele metaris zgâușa, tot cum zău trebuie să fie varianti. Tu, cotre gaze ikneva, sau vei. Ai băgat de damu gîde. Să dau cum zău cabeli atundas. Ise, rom avem cu toate gîve, Livis, ise, anu, ratovam cu pachlamas. Es geopoliticul, dar zăbulo bisveli turcetsa da rusetchori. Sadgat suna gani muhtos. Anu, shvidoba rom damqardes. Ragatsa mkhare, vigatsis khardze, ragatsa unda gadainatsi.
anu resursebis gadanatsili ak arari raus teritoriebis gadanatsilebaze marto teritoriebit vachrobis geopolitikuri vachrobis ert-ert komponentia da ert-ert khom she yak energetikuli interesebi ikneba da usha sva intersektoraluli interesebi atasnairia da no dabalansnen da chveni amozana unda igos chven kharze ar moxtes amis gadanatsileba da dausha tu she shtatebi da inakhaven tavs artxes imisas ro molaparageba shedgeba rusetsa tukechoris chven kharze unda moxtes am gan Medidiu ce pare bro, ați libis, dar mustile vas, americani să nu ce întâlnați gamu e cheno. Atomă țară. Ce nu am înainte să expun avicii lui Tauidan, ahla, is rați htebo, dar și de politicul sirce și ahla, și de politicul procese, virați mi diu de sacartul și un minda. Haziga usua imas, rumes pilda piri asahuai, om, în procese, vis rumezesc ce înjelov, rumezesc ce înjelov. Tigi vedea ușuat. Ucnauri ძალიან გამაღიზიანებელი ქართული საზოგადოებისთვის პოლიტიკა რო გინდა თუ არა დაუშვათ ის პოლიტბადებრებად აღიარეთ ის ერთი ხაზინის კურდი მეორე ათასნაირ ნუ ახლა უკროაშვილზე საერთოდ ახლა ბეჭედი ვერ დაასვა რა უნდა თქვა უკროაშვილზე რომ არ გაკალიოს ხო მესამე კიდე ახლა ნუ Gheorghe Ruruaze, Agarlo Paragov, s-a tot ho, ho, es, e cosi, n-am duleși. Lucian. Lucian, da. Es, e timot ho, es, are o izolire bulim ot ho, n-aș fi, o să acum eu. Ca să gheorghe Ruruam, ai es orientația, ca RTN bulim opoziției, schelis pliva și mosloaze, e grețul. Da, ut, te pe da, pe ria textit mediu de la Paragirum, da, ca da, a avut schelis pliva. Ai acest tip de ucheșe care va fi da. Nu, ca mea, am avut un acțiune de obișnă, au fost evrebi, sunt eu tot, dacă am avut lideri, scalobit, mi-au fost spida pe lucru, e sub oficiul dat din impactia, s-a cazul și s-a ajutat, gagata, da, da, e în șiro, mica s-a cazul și gagata, ucre, rusul a spus, ești sancta de abovis, liberalul clanis, ca nu copel națiile, pridmani, au venit să da, ciuba, ești ce mai gălu bași, e ce mai gălu impactia, da, e ca cu gata, e simplu politica, s-a dat șoare, s-a cazul, pita pe raul care s-a. Rusetii turme cargat, cargihuana, arată un colo de Bakovic, Ucraina, Ucraina, da, išleba. Anu, es, rusetii se numește colona, nu, e greu, e bolit, o aschenis, ima, stau, nu te-am să sosa, ca și cum ești, dar, ucraina, ucraina, Moscova, Washington, arată cu ei, juhten, dar n-ați fost rău, obișnuim, cu ei, ceacere se demeta, o timitul ar fi s-o, e clar, tirita, dar, keteba, asta e clar, psoni, ori politicul dalaze, Europa s-a cartul de ledoze, Da, ai am ori partii și lucruri, americele și lucruri, gaertia, nu? Stilul la mine, mă gândeam, vei gaertia. E ca să ieși și stebia, cu la varianci, ce chide, să cu ținari, cu la peri, doro, chide, imitul ăsta, să garom genul și mă cau, cu șemul de sucă, mașină, congresmenele vii să acte, robot, cu ele se. Ara, ara, ce am făcut, arun la isa, arun la ce, ai nacă, genul limiti, sucă, elementul ăla, doro, cu care o gazile, în momente, n-ați mă zdrobă, cu ca să gebie, rumele, plan zemedis, dar chide, scoa partie, bi, Comune bici, sau mi s-a zis, ideal, bătu baro, eti mașii ca unele, ghive, tako čarpe însă, da, ghive, tu nasi ghive, vașa dis, demonstrațiu, dato eba, e greci de buli, imati la cuie, zala iar tu vași eu, e sam spida pe indicația, probabil că ebu cu Washington, n-ați mă zdrobă scoie, arată la varendova, tu s-o sari, pro Moscouri, da, pro Rusul zala, da, sau se martle biaria, e casa ghebia, da, ai șemgari factia, Da, când am dinare, sigur că s-a cucuit, rugul ce este mic, ide mesa mea, era sa zala sa ce anul, era sa ne dați, a ies nimic mărturul, da, ați lero. Ce am scris de vas, ho? Ok, era sa cucuit, urc mă de baro, mă sunt da, prim-ministru este un de oba, da, atunci ați indenat aris, mi-a uitat codi, tau este auze, dar sunt mai bolilu, aia mă sucă, tau cucuit, urc mă de baro, sigur că s-a mangat, vigați smier, vigați se bulie nebule vițarie, ce da, m-am simt mărturul, evident, azi. Da, când am dinare, rugul ce am scris de
tundat Americis Elchis, Degnaris, Talent Sanders, Ganshadeva, Romanis Manau de Aise Ganshadeva, Sispirik, Dara Ketevda, Sapiris, Ganshadeva, Ketevda, Echla, Upe, Ganshadeva, Ganshadeva, Ketil Nebeta, Congresmen Revisa, Talent, Didi Serios, Lupton, Mijo, Talent, Talent, Serios, Lupton, Ganshadeva, Tesara, Daușa, Dama, Pactura, Aviera, Esaris, Upe, Aramato, Sakadon, Ahma Sulebeli, Heros Pulebis, Oziciat, Ai ești mi-a luat ca să mă scrie, am luat textul, am luat Rom es proiecti, anu proporțiunile arceune bida. Yeah. Es proiecti romelici, o tan tauisi miscan tauisu plebit, golit bateune miscan tauisu plebit, opelicot armate buri. Amas mocoșem de că se tot bravoțului ani combinație romelici, ce se ege, monatile obiectis prin sacartulus taurubă, meuresuri facilitatorul bida, ne se amcriu opozițiuri, se tot ca ertieneba. Da, es scotașorii că igive americii sărăci, degnani, casa cu trebuie gagizene, pagam uitu, ia, am asmeu, am usurul, basul, hizgivul, bitima, rom, saptris, coș, da, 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 proiectis, ca hurțile, pa, kine, cam ce agdes. Da, tuiton, masconda, expoziția, rom, ara satana, do, nisinie, nișnul lobebia, Gheorghe Ruru a tundat și politica de mare ostă, este democratul procese, misie, misie, azi, romelic, dar nu știu să apreciez cu ești. Es misie, poziția e cu sustat, am văzut, în gaun din ale misii, ais cursii, rom, unde a cadabarot, heli supleba, hom, misie chiar, nu, garbe ulzale, mes cursii, hom, dadga, se tocat, E cu iscuiești, anu, is ara realizeba de a muștea, am procesis și de gata. Timp de bolos, e la bolos, rați ca sa cu trebuli, nu, ca sa cu trebuit natlat mie niște, opoziția și ar se buli gonebriu resurse bis să-i țireze, să-i țuharu. Anu, mates partia ca ages, mi-u hădăut hardacerisa. Tan ca ages, ages non zeda, ganița de sa stechi. Tan, kide ești mohta, pala feri, n-ați fanzurabis, lustrați Perui, mitgoma, holo, americii le-au spus, gașli pe inichit. Anume, au spus, centri danului, imaculeba. Anume, au spus, coaliții ori mitgoma. Dacă tu ești în aperebeno, verulat, imocmedo, mare usevot, mai este absolut mare talecat, mare usevot, imocmedo, ești în aperebeno, mare usevot, coaliții ori, da, e să ai dans cu eba. Americul s-a dat, rusului, au spus, politehnologie, bis, politehnologie, bis, scot, imocmedo. Sătii n-am legat. Dacă este tu variante, e chiar o chorție de vreo 20 de ani Belarusia, știi? Năcat Belarusia, știi că galopete și de revitan analiză. Cum e pentru analiză? Am capătat, știi? Năcat
anu Tihanovskaya skide igive tu Babarigasa da is jgupi, ekhla chavida kide Shklyarovi, romelic bunebrivi ekhla romelic iqo natsionalur mozdreobis piaris damgegmavi. Mara me mes kvaramsomob ra, chventan sadogadoba is aris iso Shklyarovi iqo Kseniya Sobchakis tavari shtabis uprosi da tavari politakhnobi. Romelic iqo Putinis proekti. Da, Sobchak iqo tsvina Putinis proekti. Romelic gashiprulia do iqo tvan. Getaprot, absolut. Anu Vatica Lukashenko, Kutuci Gashenko, deci că lor da patina, da, amit Kremlin s-a secuat, Miatko s-a considerat, deci lor da patina, da, va veni risc. Ormuz de-a-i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 -a
და კრემლის პირდაპირ დააქვს. Da, ca rândul Ucrainașii. Ca ucrainașii gădățim să amim așa pie, Wagneris dubiște vreș. Nu, este acest tip de zustat. Apire, apire, psanu ca este savajul. Da, este domnezeu. Putin ma izule pule o gușin șepeba ușor savajul stoma. Nu ți-ar mai. Nu, Putin ma ușor savajul. Anu, îmi șem trăiesc tu batica, anu, este că batucem Lukashenko. Am șem trăiesc arga cel deva. Că martla gădățim să nu zdeux mi-a văzut Ucraina. Es amas ucoe arga da plaba. Ce era leuri, albat ikneva, albat. Ki ki ki. Es es da amdul la. Cum să ne se dozeam să o bari? Ormuz 28 octombrie, mesame raiti sima da pia, autoscorce no gana corce la, sakmsko gadatreleba Ungreshi. Ungreshi, magra. Da, fortidan, da, salashiro da akane. Malam negede Mussolini no gamoixta. Mussolini no gamoixta. Magra amakhla tu gavitvalisini ki baton tu gavitvalisini tu zalyan zlieri mushroebs organoebi qos belarus dambelos zalyan zlieri sheidleba itkos ert-erti qolaze zlieri qos eris vano medabishulmas ta qos kagebes modeli davlega sakartvelos dia dia da piripi belarus kagebes tsamagnebi tsxvilnen chven san kondazoras ta zalyan sukuri ikida gaomdinero integrirebuli es da nago damqitsebuli fakti shenvari fakti ia agas atsaravina malavda da Sătul zălien, ușurău te mișcă democrații, șucurai co, colaze ucro, egrete dictatorul regimtan, asta e tot. Ei bine, Belarusii din, și era greu, din natali modul de săcătoroși, toți sporci, romelit mere, săcătoroși mere, parlanți, arți, e scola, forma lor da, mesame cu care și video da. Africa, zeita da Africa și. Africa și nu va mesame cu care. Mesame cu care, zeita da. Foda, Akidan gaomdinare, akidan im gaomdinare, savaraudot, savaraudot, nemgoni akhla es ise doneze ar sheva ik Belarusia Rusets da pirispireba, magram meores khu Lukashenkos mukmedebebits randomnat akhla gaumkhala randomnat nateli magaliti chas, asnishnos kelia ro dapatineba, kho? Eso kyare pindapere, eso kot signal. Ki gatakoto ar sheva, magram Ano, rătcoa amit Lukashenko, nu gălmat. Lukashenko tcoa rom. Vici tcoa ni hibridul iom isar moi bisașuale de de. Dacă mă zăi tămâșe. Ti vici rom isar trișem tcoelia. Roș clar o ia rusul hibridul iom is istrom. Kremlis. Kremlis. Dea rusul Kremlis. Putin is pira putin. Putin is hibridul. Sa informații iom is Ceva de genul acela, isma s-a examinat, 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 s-a Zustatigiul e procesul, mi-am dinare, obsahar, na gadaolo, to a blogosferos, na gadaolo, to a YouTube zeda ima ze rahteba, rugura albe bensa, e tot situația, sarmo udgenelie, martlat, emitoru, unda vahia jutru, ruseti, n-am duilat, am sa informații, ume bi sarmo e bași, zalien zlierie. Telim s-o pliu ambos. Americii s-au testat, zic, ce ne ceareva și au gotit. Ho! Ahla, e. Ma tu are gota, o să duc, o să kiber. Și trebuie, că o să ne punem ceva de tot. Rașan tu de aici efecti da, plus că de aici, și dacă mă spui că rusii oligarhe bis, ușual, monatele oba, Trumpi s-a acționat în campania și. Că finanțele gama copa. Aia, e cu aha, mi-au lăsat că trebuie rău. Da, uca să văd, vodici, vă nasă, când este aici, huti milioane rusului, diaspora, s-a acționat, ai serios, tot, că am de nechi de analizis. Ești mobilizat de vreo, Trumpi s-a acționat. Cred că, fă, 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 f
Rău, fac meori să aici chiar o democrație uli partea da Bideni da Hillary Clinton își se clasteri să e tot gasulia cu ulgari Adamian ubisă da să e tot cu la prizonzoni din gauidnen este democrație uli partea am arce unu bismen dar spune bulgar da ișleva da miște construcția că de unde des problema icneva și el te bulgi state bistoi simitoru că e mutxoba cu e nici dihatomi uria da amur partea zia America și de stabiluroba soret da put Scoașul din America și tunobistul este umzimesim de gomare, ba, mehcușin de saubreic, opțiune tânămi mamulebs. Să ai tot catastroful de gomare, uzda tormente procente de aici, este tiram, ar muhtara, didi depresie, dros. Urgeri metia, didi depresie, prasat. Oda, ce s-a bamisat, ce s-a bamisat, aris, politicul tu al s-a zis, tu gomare, barom. Republicile biarcnobe, n-ar avea tăcem tu ești tu ai majust, democrate bi, democrate biarcnobe, tu ai majust, Trump. Nu, ai să te catastroful în gomare, oba, dar am drus, se ghi, centan, italian, jurica ruruas, se vede, se ghi, jurica ruruas, rișii, ați scădat, patim rasta, am așa și hargeam în drus, dar s-a tăcut și mi-am mis Twitter ze unde așa, uite, și se vede, congresmeni pe Twitter ze, ra comentare, suțeren, americele, se nira cu ea, misi, Americele, Twitter, nu catastrofa, nu. Ra, Franciu, ra, Sakartvelo, Democratul de partii, da, da, ik martle, ege, smartle, ugo, ega, patologie, hasia, satare, n-am dilat, se ege. Da, ce e, degnez ganz hadeba, sa ai martle, da, on taruaz, degnez ganz hadeba, upruatare, da, este tonalul bai, horom, incitrea, ki, აღმასრულებელი ხელისუფლება სხვა არის და სხვადასხვა შტოებია, მაგრამ ამერიკელი კონგრესმენების აზრი ყოველთვის გასათვალისწინებია. ანუ თქვენ მაინც არ გათავხედეთ, ძალიან ხალბატონმა ეცვა. მე მაინც გამიტოთ თქვა, კონგრესმენები წინამდებობას ფატოსოსოთა. არა, არა, მე სხვანაირად მეგონა, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად ნახეთ როგორ ტონი როგორი იყო კონგრესმენების. ისინი უკვე ეწრა მოლაპარაკებას პომპეოსთან. Da, factorul nișansom, factorul pompeu, zăgucan, tanahmarom, matan, chatar, mola parakeva, da, galcoțan, mati izebi, devis, galizeos. Aici ne-ar fi fost, dar mă ignor, terminarist, când scadeba. Te codificezi de bolicul tău. Aici zileba, aici zileba. Aici zileba, aici zileba. Aici zileba, aici mati, mosa zileba, galutul, aici, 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 Cineti ruseți, ai amazei, ai să-i dau o saptobelă, ai să-i dau o saptobelă. Ai amam pompeu și se șeleba, gada tonos. Să-i dau o saptobelă, să-i dau o saptobelă, să-i dau o saptobelă, Imdoneze, modia se tocat, momza de beligans, ca de bai, colom, pacturat, mouzo de bnen, se tahme bi 6 biscan, domnul cu 6 ruda. Alu, ahlan de beligans, ca de bai, ce e rom, iscat, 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 Ano, nu e sofasare, am zis, fade accenti, zis, da, șinarci, ca să gebe, rusebi, Ce riscăm, mă uit o de menul, la gaua pe tot. Marga uitoare sino, tam sami gigantis, se pot interese, pentru că era naši, da, mat gauat în sila, da, mere și de gat, mere rame, uite, se ghi, și își pot eba, am așa esari, sunt scot eba, mă mai sunt mai interese, spira, dat cartul lui, da, art, colega de interes, mă mai interese, ce mi-e cu rana. Da, ce mi-e șuile bidet, ce mi-e eris, ce mi-e treoba, da, se ghi, sini, las bă, un nebien, ca bă, gebinu, nerti, ghiat, ce e tiguit hran. Articulația, unde e o zghia, nu e la care e mea, nu e sa, titko sa, ce nu e o tak, malinis, se ni acuia. Tana mea mea mulea, mea metru amete sau cu niște bizone, zem na diru, de tot. Verga, uite, cargat uite, tu ești la fel, ați câteva. Tu,
საფრთხე გვაქვს ჩვენ რეალურად მობჯენილი კისერზე დანა. Სულე ამ სიტყვის მნიშვნელობა და სამი მხრიდან. Და ეს ისტორია გავლილი გვაქვს ჩვენ 26 საუკუნე გვაქვს ისე ხო ისტორია ისტორიული მეხსიერება კაცო. Da, cu eu ne vrem, vreau să mă gata, în tacle, e chitim, mă gata, e chitim, mă gata, e tacle, e sada, mă ce ai, ce ai spus, mă gata. Și că hot națiile americane, establishment, este român, s-a mai zis, mă bune, brevi, e vengoni, am zis, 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 ეგრე არ შეიძლება. Არა, აქ არის თავერო ჩვენი თავრობას უნდა ქონდეს დაბალანსებული საკმაოდ თქვათ მეტყოდი პრაგმატული ტიპის, იმიტომ რომ გეოპოლიტიკურ კონტექსტება კარდინალად შეიცვალა. Კი ბატონო. აი, კარგი და ცუდი ბიჭები უკვე მორჩა ის დრო, მორჩა. Ეხლა დარჩა უბრალოდ აი, როგორ თქვა ეხლა, მე არ მინდა თქვა ეხლა ბოროტი, მაგრამ ბოროტი მაგებით რომ ყველას თავის ინტერესები აქვს რა. Ანუ ეგოცენტრისტული არა, ეგოისტი არა. Უკვე საერთოდ ბოროტი არა. Ანუ ეგოისტი კი ბოროტი ადამიანია, ხო? ესე ვთქვა, რა. გეოპოლიტიკური ტრევა გავაკეთოთ, ხო? აი, როგორც თავისთავად ეგივე თავს იგივე იმ რომ შემოიტანა, რა ქვია, ბეჰემოთის სიტუაციაში და შმიტმა რომ შემოიტანა, ხო? ბეჰემოთის ეს გეოპოლიტიკური ალეგორია, ხო, დაახლოებით, ხო? აი, ასე გეოპოლიტიკური ალეგორიით რომ ვილაპარაკოთ, პრინციპში ეგოისტი არის ბოროტი, აი ამერიკული ცნობილი ვესტერნის ვარიანტი, ხო? კეთილი, კარგი და ბოროტი, ხო? ესე ვთქვათ, რომ ვილაპარაკოთ, ხა კეთილი და ასე ვთქვათ, იმას აქვს კეთილი და ცუდი, ასე ვთქვათ, კეთილი, ცუდი და ბოროტი, ხო? კეთილი და ცუდის დრო დასრულდა. ეხლა უკვე დადგა ბოროტი, ანუ ეგოცენტრისტული ადამიანების, ეგოცენტრისტული აქტორების, ასე ვთქვათ, ისე რა ქვია. სამწუხაროდ ესეთია რა. კი ბატონო. ყველა უკვე თავისი ვარე მუშა. პოსტსიმართლის და პოსტზნეობის ეპოქაში. არა, აი, ჩვენთან აი ცივი ომის მენტალიტეტი, რომელიც მოყვა უშედეგოდ იგივე ეს დაუშვეთ აი ეს იალტის და პოსტდამის. აი, ამ იალტის და იმის აქვს რა, ეს დღემდე რო ცივი ომის იმით რო ასე ვთქვათ, საუბრობენ და ცივი ომის იმის რომ ემაშვებიან, აქვს ეს ამერიკული ესტაბლიშმენტის შემადგენლობა, ხო? ტერმინოლოგიური ინსტრუმენტები. ხო, აი იცინო ჩარჩენენ და აი მოკლედ ესე იგი აი მარტო რუსეთი, ამერიკა და ამერიკა კარგია, აი მარტო ამით იმაშვებიან რა. ხო, გადა ნაცმოძრა მათი მოკავშირე ყოფილი გამოიყო და ის წავიდა პირიქით, საწავიდა გასაგებია, ხო? ხო, აი იმათმა უფრო ეს საკაშვილი უფრო ამოსთა, მაგაც უფრო ესეთი მე ვიტყოდი პრაგმატული. პრაგმატული დაიძურა პრაგმატული, ხო? ეგრევე უტინა ყველაფერი და გავიდა რუსი იმასთან აქვს ბოროდალასთან, ხო? და მორჩა რა, იმათ შეეკრა და მორჩა. აი იმათ იმაში. იმათ თავისი ლინკები ერთხადია ამერიკელებთან და ასე შემდეგ, ხო? აი ეს შემაგდალობა არის ჩაჩენი ცივი ომის იმაში, დაკარგულები ცივი ომში, ხა დავაყოთ რა. ჩაკარგულები. ჩაკარგულები ცივი ომში. კი ბატონო. იმაში რომ არის ჰოლივუდის რომ არის რა ქვია, ცნობილი ის არა, ხო? დაკარგული სამყარო. არა, არა, ის არის რა ქვია, თარგმანში დაკარგულები, ხო? ხო. აი შეფთა რა, ცივი ომში დაკარგულები რა. კი ბატონო. А ჩვენ არ უნდა დავეკარგოთ ამ ცივი ომში, ძალიან ჩვენ თავები თანამემამულე ამ ტერმინოლოგიით სარგებლობ სამწუხაროდ და ძალიან სასაცილო დასწრებამდე მიდიან ხოლმე და რა თავარია მავნებელ დასწრებამდე მიდიან იქიდან გამომდინარე, საერთოდ აღარ არსებობს ეგ რეალობა. ჩვენ ფაქტურად აი ეს ძაღლი ქიმერას ქიმერებს უყებთ ეს. ქიმერებს აი გეთახოთ. აი ქიმერებს უყებთ აბსოლუტურად. რაღაც და ფანტომური ტკივილები. აი ფანტომური ისა. კი, აი ზუსტად ესეთი ვითარებაა და სამწუხაროდ აქედან უნდა გამოვიდეთ, თორე ეს ფანტომურმა განცდებმა და ქიმერების ყეფამ იცის ძალიან ცუდი შედეგების მოტანა მერე და ეს ცუდი შედეგები არ უნდა დაგვიდგეს და მაგის გარდა კიდე რამენაირად ის უნდა მოახერხოთ რომ შევინარჩუნოთ სტაბილურობა, არავითარ ყევები ახლა არ შეიძლება, ეს გამოიწვევს დეზინტეგრაციას და დიდ მსხვერპლს. ამიტომ ხელისუფლების მიმართ ჩვენი დამოკიდებულება უნდა იყოს ასე ისეთი, რომ მას ხელი შეუწყოთ, რა თქმა უნდა, რომ ესაც შეცდომებს უშვებს და დაუშვათ იქ ლაპარაკია კორუფციაზე და ლაპარაკია და არაეფექტურ ხარჯებზე, ხარჯვაზე და დაუშვათ არაეფექტურზე და არაფერზე. ეს რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ხელისუფლების ცვლა უნდა მოხდეს მშვიდობიანად და უკეთესით. უნდა და ეს უკეთეს თუ უნდა მოახერხოთ უკეთესის შექმნა, ეს სხვა საკითხია საერთოდ, რამდენად მოხერხდება და როგორ მოხერხდება, ეს სხვა თემა, მაგრამ აი ეს პირაქახებული რევოლუციონერები, რომელსაც ინამდვილეში არანაირი ბეკგრაუნდი უკან არ აქვს, არც კომპეტენცია არ აქვს, არაფერი არ შეუძლიათ და მარტო სადღაც იყურებიან, ესე იგი რომელიღაც ოთხი მხარეს იყურებიან, რომ ვინმე რევოლუცია მოაწყობინოს და დასვას ხელისუფლებაში და შედეგები არ აინტერესებს, ნუ იქ ხო მოკაფავს იმ მომენტში, ხო? აი ეს უნდა ეს უნდა დაუმთავრდეს. მეტყობა მადასოს აბსოლუტურად ზუსტი ისაა, ძალიან კარგი ისაა, რა ქვია. მე მგონი შედეგზე გავოდით.
რომ უკვე ჩვენ თავარი ჩვენ წარმოგვიდგენს აუხსენით რეალური პოლიტიკა როგორ არის, შავთეთრი პოლიტიკა როგორ არის, არაფერადი და ესე რა ქვია რა. მე ვიტყოდი ცისათვალსფერებიანი ესე რომ მაშინ უკვე უნდა გამოვიდეთ და უკვე სათვალებიანი გამოვიდეთ, ავიღოთ აბსოლუტურად შავთეთრი სათვალი გავიკეთოთ, რომელიც აბსოლუტურად რეალობას გვიჩვენებს. ეს ამ და ნახევარ ტონები გავარჩიოთ. აბსოლუტურად. Nu mă ne sare, ce scot, nu mă intero, nu mă zice, mi-a zis, ce e, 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 ara ceulebri, vize როგორც ყველა საერთოდ ყველაფერი კარგი უნდა ავითვისოთ. თუმცა მე უფრო ევროპული კინოს ისაა რა ქვია მოყარული, ვიდრე ბოლივუდური და ჰოლივუდური ვთქვათ კინოხელმებისა, მაგრამ მე უფრო იტალიური ევროპოცენტრისტი ვარ. კი, იტალიური კინემატოგრაფი, ფრანგული კინემა, თუმცა ჰოლივუდშიც ახლა ისეთი რეჟისორები და ისეთი არა, ყველა და ახლა. Mațo ერთი ფილმი რომ არის ინსომნია, მე მგონი ეს ყველაზე ფილმი და რა სხვა ფილმს აღარ შევეხოთ ახლა. Show შეკიდან გაქცევა და რა ვიცი უამრავი რომ ჩამოთვალა. ბუდეს გადაუფნა ეს პრემიერი ყველა. Miloš Forman და რა ვიცი პოლანსკი და რა ვიცი რომელიეთი უამრავი რომ ეს რო ჩამოთვალა ახალი გადაცემა. Არის თავად ფარია. ხო, ნუ მე რა თქმა უნდა აი ეს სტანდარტ იმაზე მოჭრილი თაგზე მოჭრილი და გამომათაყოებელი პროპაგანდისტული ფილმები ჰოლივუდური რა ახლა ეს ძალკე ყველასაკი გეთქვა. ყველასაკი. კარგად ზანდებოდეთ, ძვირფასო მაყურებლებო. კიდევ გავაგზელებთ ასე ტიპის საუბრებს ჩვენ, ვინაიდან მიგვაჩნია რომ ეს საჭიროა. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის.